საინტერესო რესპონდენტებს ასევე ველოდებით ჩვენთან სტუდიაში. ჩვენ უკვე უთხარით ჩვენს მაყურებელს, რომ 3 მარტი ქართული ჟურნალისტიკისთვისაც გამორჩეული დღეა, იმიტომ რომ 1977 წლის სწორედ დღევანდელ დღეს 3 მარტს ქართული პოლიტიკური და ლიტერატურული პერიოდული გამოცემის ივერიის პირველი ნომერი გამოიცა განსაკუთრებული მისიითა და მისნით. რა იყო ეს განსაკუთრებული მისია და რაზე წერდა ივერია, ამას უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ. ჩვენი სტუმრები არიან ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი, პოეტი გიორგი კეკელიძე და ეროვნული ბიბლიოთეკის директорис მოადგილე ლევან თაქთაკეშვილი, რომელთან სტუდიაში ველოდებით. დილამ შვიდობის ბატონებო, მოგზანდით. მოდით, მოდით. შემოირბინა გიორგი. მოგზანდით, მოგზანდით. დიდი მადლობა რომ მოხვედით. როგორ ახართ? დილაუთენია გადასარევად. ვიხარია რომ ასეთ კარგ და მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ. ძალიან დიდი ხანია არ ყოფილვარ თქვენთან. ხო და ძალიან კარგი რომ ახლა სიამოვნებით გვასპინძლობთ. სანამ ვისაუბრებთ იმ თემებზე, რაზე წერდა მაშინდელი ლივერია, გვაინტერესებს მთავარი მიზანი რა იყო, რატომ შეიქმნა. იცით რა არის? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, სწრაფად შემოვირბინა და რაღაცნაირად ასევე შემოირბინა ამ თაობამ, თერგდალეულთა თაობამ ქართულ რეალობაში. შეიძლება ეს არ იყო მოულოდნელი, იმიტომ რომ იგივე მამების თაობაში ამ ესეთი კვალიფიციური და მნიშვნელოვანი ადამიანები მოღვაწეობდნენ და ამას მიუხედავად აი ამ ერთი შეხედვით სასტიკი ბრძოლისა ხას უსვამ და თერგდალეულთა თაობის ბევრი წარმომადგენელი, საბოლოო ჯამში ბუნებრივია ქართული განმანათლებლობა მთლიანად არის დამოკიდებული თერგდალეულობაზე და ეს განმანათლებლობა ერთგვარი კულტურული შოკიც იყო იმ რაულ მიზეზის გამო, რომ არ არსებობდა მყარი ინსტიტუციები. ცხადე, ივერიამდე არსებობდა რამდენიმე გამოცემა, მათ შორის ისეთი მნიშვნელოვანი, როგორც მაგალითად არის ცისკარი, მაგრამ საბოლოო ჯამში ინსტიტუციური აზრით საგაზეთო ტიპის, ვთქვათ, ისეთი ფლაგმანი შეიქმნა ივერიის სახით. ძალიან მრავალმხრივი ცისკარს მაინც ლიტერატურული დატვირთვა ჰქონდა, თუმცა მაშინ ლიტერატურა გულისხმობდა პოლიტიკურ კონტექსტსაც. და საბოლოო ჯამში ივერია მოახერხა ის, რომ იმდროინდელი საზოგადოებრივი ცხოვრების შეჯამება გახდა და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ეს არ არის მხოლოდ გაზეთი. იმ გაგებით, რაგებითაც ჩვენ ხართ ჩვეულებრივ გაზეთებს ვიცნობთ, ეს არის ქართული იდენტობის ნაწილი, რომელსაც დაეფუძნა რეალურად მთელი ჩვენი აზროვნება წლების შემდეგ და ახლა ჩვენ ამით საზრდოობთ. ილია ჭავჭავაძე მისი ბევრი თანამოაზრე მაშინ იყო უკიდურესად თანამედროვე. თუ თქვენ გადახედავთ აი ამ ნომრებს, არა დღესაც რო ქვეყნდება ხოლმე რა სტატიები კრონშტადტი, ანუ რეალურად ისინი ცდილობენ, რომ უინტერნეტო ეპოქაში და კიდევ ბევრი საშუალების გარეშე მყოფ ეპოქაში რაღაცნაირად ხიდი გამოძებნო თემ სოფლიაში, მათ შორის სხვა შორის რუსეთის ავლით, გვერდის ავლით გულისხმობ ამ შემთხვევაში და მაგალითად თქვათ ილია ჭავჭავაძემ დაწერო სტატია ამერიკაზე, რომელიც მაშინ საერთოდ არ იყო ტოპ ქვეყანა, მაგრამ რაღაცნაირად იცინასარ მეტყოლოს ეს ამბავი. საბოლოო ჯამში ივერია არის ისეთივე მნიშვნელოვანი ამბავი ქართული რეალობისთვის, როგორც მაგალითად ბანკის დაარსება, თეატრის დაარსება და სხვა ასეთი. და ძალიან ბევრი რამის განსაცხობი. და არსებობს ძალიან საინტერესო ისტორია, როგორ აღნიშნეს ივერიის პირველი ნომრის გამოცემა, ხო? მოუყვეთ მაყურებელს. ერთად შეიკრიბა. ეს ივერიის გამოცემასთან დაკავშირებით, ну ეს არისო მაგათთვის პირველი გაზეთი, პირველი დროება იყო და ასე რომ დროებამ პირველი ეს პრობლემები დროებაზე გადაწყდა, სხვა შეის დროების დაბადების დღე ხვალ არის და დროების მერე უკვე მაგათთვის ივერიის გამოცემა არაფერს ძინეს არ წარმოდგა. მე ვფიქრობ, რომ მათ იმიტომ გამოცეს ივერია, რომ დაინახეს, რომ დროებას საცენზურო პრობლემები ჰქონდა და უკვე ხელი ჰქონდა დაქნეული, ამიტომ ფიქრეს, რომ ივერია დროება ალბათ ცოტა ხანში დაგვიხურავენ და დაიწყო ილიამ და თან გაერთიანებულები იყვნენ რაღაც პერიოდში და ნუ ფიქრობ, რომ ეს იყო უკვე მეორე, როგორც მეორე სიჩქარეში რომ გადაალდებ. მაგრამ უკვე უფრო ფუნდამენტური. მაგრამ თავარი ყველაზე ისეთი კურიოზული. მაგრამ ცენზურა რა თქმა უნდა ეხებოდა ივერიასაც, ხო? მსმენელებს უყართ საერთოდ კურიოზი და კურიოზი ეგეთია, რომ ივერია ხო იბეჭდებოდა თვითონ იმავე შენობაში, სადაც ილიას, ესე იგი ილიას დის სახლი იყო, მისი და საგინაშვილის ქვრივი იყო და ის სახლი დარჩა, თორე ილიას თვილის სახლი არ ჰქონდა და ცხოვრობდა აი ამ სახლში და დაბლა პირველ სართულზე მოაწყეს, ესე იგი რედაქცია ჩიგნით ჰქონდა და ესე იგი სტამბის დანადგარი არ ჰქონდა და ბეჭდავდნენ სხვაგან და აი მას ყავდა ესე იგი ერთი ლაქია, მე მაქსიმე შარაძე, რომელიც ყოველდღე მიდიოდა მასთან და ეს კიტრის პამიდორზე იმაზე აგზავნიდა ხოლმე და ფულს აძლევდა და ხურდას არ არქმევდა ხოლმე და ესე იგი ეს მაქსიმე ჭკვიანი კაცი იყო და ამ ფულს აგროვებდა და რაღაც პერიოდში რომ მოაგროვა ცოტა უფრო დიდი თანხა
მიუტანა ილიას და უთხრა რომ ეს თქვენი თანხაა და რამაც ჩადებული იყო ისო იცოდა რომ ილია ფულს არ აიღებდა და ილია მოთხრა რომ ახან შეაგროვეო ეს ფული მაშინო შეიძლება უროს სტამბისთვის გამოიყენო და ეს თანხაო და რა თქმა უნდა ის თანხა არ ეყოფოდა სტამბას და ილიამ კარგიო და დაუმატა კიდევაც თანხა ეს დანადგარი იყიდეს და ბეჭდავდნენ აქ თავისივე სტამბაში მაგრამ მე მაქსიმეს იდეები კიდევ უფრო წინ წავიდა 4 კაცი შეკრიფა და უთხრა რომ ჩვენო მოდიო შევქნათო ერთად სტამბაც მობაო და აკრძალოთო ცოლის მოყანაო ცოლი არ მოიყოლოთ იმიტომ ქალიო ფულის ამხევი არისო და ამიტომ მოდიო ეს ფულიო შევაგროვოთო და ვინცო ცოლს მოიყვანს ჩვენი ძმობიდან გადასო მე ესე იგი მაქსიმე მოკვდა მე ექვთიმე ეკლესიაში წავიდა მე კილაძე იყო ისიც გარდაიცვალა და ბოლოს ლოსაბერძე დარჩა და ის ლოსაბერძე მოიყვანა ცოლი მე და დაბა გაყიდა ბიჭები რომ შემოეცალა გაიხედ გამოიხედა დაკავშირებული არის ივერიასთან ნუ რა ვიცი ივერიის კურიოზები კიდე ბევრი არის ეს საცენზურო კურიოზები არის ხო აი ეს ცენზურაზე უფრო მეტი გვაინტერესებს ალბათ რა ხდებოდა ცენზურის ქვეშ იმიტომ რომ მე როგორც წავიკითხე კონტროლდებოდა თითქმის ყველა მასალა რომელიც იბეჭდებოდა ცენზურა განსაზღვრელი ყველა რეპრესიული სახელმწიფოსი ძალიან ბრალო მიზეზის გამო თავისუფალი სიტყვა რეალურად ამ ტიპის ხელისუფლებებისთვის არის ყველაზე დიდი შიშის წყარო და ცარისტული თქვა რეჟიმის ცენზურა შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირის ცენზურა რომელიც გაცილებით ცუდი გაგებით მაგრამ ტექნიკური აზრით დახვეწილი იყო რეალურად იყო მთავარი იარაღი სახელმწიფოს ხელში რომ არ გაპარვოდა თავისუფალი სიტყვა რომელიც მერე შეარყევდა მას და ბუნებრივია ისეთი ავტორიტეტის მქონე გაზეთები როგორც დროება და ივერია იყო წარმოადგენდა იმის საფრთხეს რომ რეალურად აი ამ ადამიანებს ვინც ამას თქვათ ხელმძღვანელობდა თუ მაინდამაინც პირდაპირ საქართველოს დამოუკიდებლობის შესახებ რაღაც ტიპის თქვა ტექსტები არ ეწერათ, რეალურად მოემზადებინათ განწყობა და 1918 წლის საქართველოს დამოუკიდებლობა, რომელიც შეიძლება რაღაც გადასახედიდან მოულოდნელი იყო, საბოლოო ჯამში განწყობის თვალსაზრისით იყო მომზადებული სწორედ ასეთი გაზეთების მიერ და ეს მათ მოახერხეს ეზოპესენით, ანუ გარტანითი მნიშვნელობით თქვა დაწერილი ტექსტებით, რომლებიც ირიბად გული და გვერდ ცენზურას და მედიოდა და აი თემატიკაზეც რომ ვისაუბროთ თემატურად ივერია იყო ძალიან მრავალფეროვანი ეს იყო განათლება სკოლა მთავრობის პოლიტიკა განათლების მიმართულებით ასევე საზღვარგარეთის ამბები რაც გიორგი მუკვე აღნიშნა რაზე წერდა ივერია რა ხვდებოდა კითხველს მის ფურცლებზე ესე იგი ივერიას სამი ის ჰქონდა თავიდან იყო გაზეთი შემდეგ გახდა ჟურნალი შემდეგ ისევ გახდა გაზეთი აი გაზეთის თემატიკა ეხა ცნობილი არის საზღვარგარეთის პრესა ის მიმოხილვა იღებდნენ ძველ გაზეთებიდან ინფორმაციასაც ეხლა მაგათ არ ყოლოდა კორესპონდენტი და რა თქმა უნდა ერთი დღით დაგვიანებით იყო ეს გაზეთებიდან აღებული მაგრამ მთავარი ყველაზე უკეთეს შემთხვევაში ერთი დღით ხო ყველაზე უკეთეს შემთხვევაში მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის კიდევ რომ აი ეს ჟურნალი ივერია პრაქტიკულად ზოგი ჯერ იყო წიგნის ნაწილები იბეჭდებოდა შიგნით და შემდგომში კინძავდნენ ამ ივერია შლიდა მეორე მკითხველი და ამ წიგნის ნაწილებს წყობდა და მე კინძავდნენ ერთად მაგალითად იყო საანდაზო ლექსები იყო ერთი ძალიან საინტერესო იყო თავად იოანე ბატონიშვილის თავათა და აზნაურთა გვარების ისტორია რომელიც აი ამ დროების ნომრებში ივერიის ნომრებში მეჭდებოდა და კინძავდნენ თვითონ ილიასი ჰქონდა თავის საკუთარ ბიბლიოთეკაში ამ ჟურნალებიდან აწყობილი წიგნები და ასე აწყობდნენ ხა მაშინ წიგნის გამოცემა ძალიან ძვირი ჯდებოდა და ამისათვის ხელმისაწვდომი მე ყოფილიყო იყენებდნენ ივერიას ბოლოს უკვე ივერიამ საინტერესო სხვა ჰქონდათ მოკლედ ხო ბოლოს ფორმა დაკარგა საერთოდ ესე იგი ილია ხო გამოუშვეს ივერიიდან წამოვიდა ეს თავისივე გაზეთიდან იყო წამოსული და მე ფილიპე გოგიჩაიშვილი იყო და უკვე თვითონ ილიას საწინააღმდეგო ტექსტები დაბეჭდეს იქ და იყო ეს მთელი საქართველო იყო აღშფოთებული რომ ივერიამ დაბეჭდა ილიას საწინააღმდეგო ტექსტი მაგრამ ნუ მაშინდელი საზოგადოებაც როგორც ჩვენიც არის საერთოდ იცვლის ხოლმე თავის წარმომადგენლებს პრაქტიკულად ილიას სიკვდილმა შემდეგ ისევ კვლავ დააბრუნა ილია თორე 2002-2006 წლებში თვითონ ივერიაც კი ლანძღობდა ეს პუბლიცისტური ჟანრიც იყო ხო შინაური მიმოხილვა რომელიც ილიამ დაარსა და რას მოიცავდა ხო და აი ეს მიყვეს როდესაც წავეკითხე მწავე იყო აქტიურად საუბრობდნენ პრობლემებზე რასაც ყოველდღურად აწყდება და მოსახლეობა ცენზურას გადაურჩა ასე ვთქვათ ეს იყო უფრო დიდწილად ურთიერთ კრიტიკა ფელეტონული ტიპის და შესაბამისად ასეთი ტიპის პოლემიკები ბუნებრივია
დიდში წარმოადგენდა ამ შემთხვევაში ცენზორისთვის და ასეთი პოლემიკა უკვე აღნიშნეთ რომ თქვათ მანამდე ადრე სხვა გამოცემის ფურცლებზე ცხადია მიდიოდა მამათა და შვილთა შორის და მე ძალიან ბევრი თაობა ну ესე თაობა შეიძლება რა ზოგადი გაგებით მაგრამ ну ახალი თქვათ ახალგამოჩენილი ადამიანები ერთმანეთ ძალიან ხშირად უპირისპირდებოდნენ სხვა სხვა საქმეები ძურელებამდეც მისულა და ცხადია ეს იშლებოდა გაზეთის ფურცლებზე და იმდენად მწვავე იყო რომ დღევანდელი ელი პრესა რომელსაც ჩვენ ხანდახან გვეშინია ხოლმე იმასთან შედარებით თქვა მონაგონია იმიტომ რომ მე უკვე სხვა გამოცემებიც გამოჩნდა ხო უნებრივია რომლებიც ებრძოდნენ მათ შორის თქვა მესამე დასის გამოცემები მათ შორის თქვა სხვა ტიპის სოციალისტების გამოცემები აი ამ პოლემიკაში თქვენ ნახავდით ერთი მხრივ ძალიან დიდ ესეთ პროფესიონალიზმს უფრო ცხადია იმ ხალხის მხრიდან რომელსაც ჩვენ ვაფასებთ მაგრამ მეორე მხრივ აი ესეთ იმპულსურ რადიკალიზმს რომელიც შეიძლება ვთქვა ხანდახან იქამდეც მიდიოდა რომ ილია ჭავჭავაძეს აბრალებდნენ რომ მაგალითად გლეხებს სარწყავი ერთი კაცი იყო აღარ დავასახელებ მის სახელს მოგზაურის ფსევდონიმით ბეჭდავდა უკაცრავად რომ სარწყავი გადაუკეთდა გლეხებს და მე თქვა ესე დახოცა და მე ერთმა კიდეც მიაყოლა რომ საერთოდ მას ეგერ დახოცა იმიტომ რომ დახოცვის მერეო საერთოდო მიწაში ისე დაფლავო რომ ენახი მასო განაყოფიერებულიყო ნუ ასეთ ძალიან ცუდ მოსასმენ ამბებსაც გავიგებდით ფევანდელი სოციალური ქსელების ამბებს გავს უბრალოდ დღეს უფრო მეტად იშლება ხოლმე რაღაც თემებზე კონცენტრირება ვერ ხდება მაგრამ მაგდროს ალბათ სოციალური ქსელები ყოფილიყო სულ საქართველოში ალბათ ამანი მოქმედა რომ რაღაცა კონკრეტულად კონცენტრირებულები იყვნენ და ამ ყველაფერმა მე თავისი ინერცია ეს ძალიან მოკლედ მაინც ვიტყვი რომ ეს ინერცია დღესაც არის შემორჩენილი და სხვა ჯური სოციალურ ქსელსაც ეს გავლენა აქვს რომ აი გაზეთში რაც დაიბეჭდებოდა ის იყო მიჩნეული სიმართლე და ახლა აქაც აი სოციალურ ქსელში თქვა რომ დაწერო ნუ ლევანს რქები ქონდა მიუხედავად იმისა რომ ლევანი ზის ტელევიზორში შეიძლება ნუ 50 კაციდან 40-მა ახან უნდა რომ დაიჯეროს დაიჯეროს რომ ლევანს რქები ქონდა სხვა თუ შორის ბაინს კონსერვატორული მიმართულების იყო ეხა ბევრს არის სიამონება იმიტომ რომ აი თავიდან იყო მიმართულება დროებაში დაიწყო ქალთა უფლებების დაცვა და რაღაცას შექმნეს და 1800 სადღაც 90-იანი წლებამდე მივიდნენ ისე რომ აი რაღაცა ქართულ ქალებში გამოჩნდა რაღაცა რომ ვიღაცა უკვე ისე აღარ იყო ეს ჩადრზე აღარ არის ლაპარაკი ეს მაგრამ მე გამოვიდა სხვა შორის ძალიან კარგი გაზეთა ძალიან ხმა ქართველი ქალისა რომელიც მიიღდა ხო ძალიან და ივერიაში აი ეს უკვე და ერთ-ერთმა მიქელაძის ქალი იყო დაწერა რომ მეო ესეთი ქალი ვარო აი უკვე შემიძლიაო კაცებთან ერთად ციტრის ხო იგეთ ვაკეთო და ილია ჭავჭავაძე რა ფერუმ შენ ქალობასო ბოლოს მაინც ილია მიაწერა ამ ბოლოსში შენიშნის სახით ასე რომ ისინი ხა ხო მაინც დარჩენილი იყო ეს როგორც აი ეს ალექი ეს ჩვენ საზოგადოებაში დღესაც არის რომ აი ეს თურმე ეს დრამი არ შეიძლება მაინც იბერიას კონდა ეს კონსერვატული რაღაცები მაგრამ საბოლოო ჯამში იყო პროგრესულ და კიდე მას ყავდა რედაქტორი გრიგოლ ყიფშიძე ისე მიეჩვია ილიას იმას ტექსტების წერას ტექსტების გასწორებას რომ თვითონ მისი სტილი ჩამოყალიბდა უკვე ილიას სტილად და ამიტომ ბევრს ეშლება და რახან ხელი არა აქვს მოწერილი ილია ჭავჭავაძეს გონია რომ ეს ილია ჭავჭავაძის ტექსტია მაგრამ ეს არის გრიგოლ ყიფშიძისა და იმდენად დაემსგავსა გაზეთი საერთოდ გაზეთის სტილი გაზეთის შრიფტი ყველაფერი ეს არის დროთა განმავლობაში ჩამოუყალიბდება ხოლმე და ეხლაც რუსა ივერიას შეხედა ვხვდები რომ მისი ქუდი არის ჩვენი საქართველოს სიმბოლო კი ნამდვილად ასეა საუბრის ბოლოს ერთი ასეთი შეკითხვა მექნება 21 წლის ოკუპაცია რომ არა როგორ ფიქრობთ ქართული პრესა როგორი იქნებოდა მე მგონია რომ გაცილებით თავისუფალი იმიტომ რომ რეალურად 21 წლის ოკუპაციის შემდეგ რამდენიმე წელიწადში ბუნებრივია ნუ იქიდან გამომდინარე რომ საერთოდ მწერალი არისო ადამიანის სულის ინჟინერიო და ჟურნალისტის მწერლად ითვლებოდა იმ აზრით რომ ისიც სიტყვა გაზმულ თქვა ამ შემთხვევაში მიმართულებას ემსახურებოდა რეალურად მთლიანად ეს ინჟინერია ინჟინერია მხოლოდ ერთი მიმართულებით წავიდა და არავითარ პოლემიკური აზრი პრესაში აღარ ისმოდა. რაც არ უნდა მიუღებელი იყოს ჩვენთვის აზრები, რაც არ უნდა განსხვავებული იყოს, ყოველთვის ჯობია პლურალიზმი, ყოველთვის ჯობია სიტყვის თავისუფლება და ეს მოკლა საბჭოთა კავშირმა ძალიან მოკლედ ვიტყვი რომ ჩვენ გვინდა პრესის მუზეუმის გაკეთება რომელიც მთლიანად ასახავს ამ ისტორიას ძალიან კარგი იდეა ეს არის ლევანის იდეა და რეალურად ჩვენ გვინდა რომ ძალიან მალე ვთქვათ
бизнесის დახმარებით, სახელმწიფოს ხელშეწყობით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მუზეუმი შექმნათ, რომელიც ძალიან საინტერესო ისტორია შემოგვთავაზეს. გაშუქების თვალსაზრისით ჩვენ თქვენს გვერდით ვართ. ცილებო, წარმატებას გისურვებთ ამ წამოწყებაში და დარწმუნებულია, რომ დაინტერესებიან ის ადამიანები, ვინც ახლა, ასე ვთქვათ, ახსენეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. Spin Care